მოგესალმებით, დღეს განვიხილავ გოგონებისთვის საყვარელ ვარჯიშს, ფეხებისთვის და საჯდომისთვის. პირველ რიგში ვიწყებთ გახურებით. გახურება ზრდის კუნთების ტემპერატურას, რაც მათ უფრო ელასტიურს ხდის და ამცირებს ტრავმებს, მაგალითად დაჭიმვას, მყესის დაზიანებას და ასე შემდეგ. ვიწყებთ ქვედა კიდურის გახურებით, ერფებით, ინჯბარძაყის ხურებითაც, ასევე გაწელვებით, რაც მნიშვნელოვანი არის, რათა თავიდან ავიცილოთ ტრავმები. გახურებასთან ერთად მნიშვნელოვანია ის გაწელვებიც, რომელიც აძლიერებს სისხლის ნაკადს კუნთებისკენ, რაც უზრუნველყოფს მათთვის მეტი ჟანგბადისა და საკვები ნივთიერებების მიწოდებას, რაც ზრდის ვარჯიშის ეფექტურობას. გახურებული კუნთები უკეთ იგუებენ ფიზიკურ დატვირთვას, რაც საშუალებას გაძლევთ ეფექტურად შეასრულოთ ვარჯიში. შემდეგ გადავდივართ წელის გახურებაზე, რაც არის მნიშვნელოვანი ქვედა კიდურის ვარჯიშის დროს. გადავდივართ ჰიპ აბდუქტორზე, გამშლელზე. უკეთესი ვარიანტი იქნება, როგორც არის ნაჩვენები, ჯგუტით გავაკეთოთ ეს ვარჯიში. ვაკეთებთ ჩვეულებრივი გამეორებით, ვაკეთებთ სპრინტებს, ვარჯიშის დროს მოკლე გამეორებებს. თუ ვაკეთებთ პირობითად 15 გამეორებას ერთ მისვლაზე, შემდეგ ვჩერდებით და მოკლე გამეორებით ისევ 15-ს ვაკეთებ, რათა უკეთესად ვიგრძნოთ კონკრეტული კუნთი. დამწყებებისთვის უკეთესი ვარიანტი იქნება დაბალი წონებით განტელებით გავაკეთოთ საჯდომისთვის ეფექტური ვარჯიში, ეგრეთ წოდებული RDL. ფეხები უნდა გქონდეს აუცილებლად მხრების სიგანეზე და წელი აუცილებლად უნდა იყოს სწორ მდგომარეობაში. ამ კონკრეტული ვარჯიშის გაკეთების დროს მნიშვნელოვანი არის არ დავიზიანოთ წელი, ამისთვის საჭირო არის წელის სტაბილიზაცია. გოგონებისთვის საყვარელი ვარჯიში, გაგიკვირდება თუ რატომ ქვია მას ბულგარული ჩაჯდომები. ეს მომდინარეობს ბულგარეთიდან და მას ძალისმიერ სპორტში გამოიყენებდნენ ხოლმე. რაც შეეხება შესრულების ტექნიკას, აუცილებელი არის იყოთ ფეხის ზომა და ნელი მოძრაობით შევასრულოთ ჩაჯდომები. შემთხვევაში თუ წელი გვექნება მოხრე მდგომარეობაში, დატვირთვა ეწავა საჯდომის კუნთზე, ხოლო თუ სწორ მდგომარეობაში, დატვირთვა გვექნება კვადრიცეპსის კუნთზე. ვარჯიშს ვასრულებთ კარდიოთი.